სულაძის განცხადებას ექსპერტები ეხმაურებიან ვასილ მაღლაფერიძის განცხადებით მინისტრის მოადგილე ამ განცხადებით თავის კომპეტენციას გაცდა. მარინა ჩიტაშვილი კი ქვეყანაში დემოკრატიის ხარისხს ეჭქვეშ აყენებს. ესეთი რამ ხდებოდა ხოლმე საბჭოთა კავშირში, როცა იყო ხალხის მტერი, ხალხის მტერი იყო პოლიტიკური ბრალდება, ოღონდ ეს ისჯებოდა შემდეგ ჩვეულებრივად როგორც კრიმინალური დანაშაული, ეს იყო ჩინეთში როგორც კულტურული რევოლუციის მოწინააღმდეგე და ეხლა ჩდება უკვე დემოკრატიის დამსუსტებელი, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტრო აკეთებს არა კონკრეტულ მუხლებზე დაყრდნობით, არამედ პოლიტიკური შეფასებით აცხადებს ამას. მინისტრის მოადგილის ფაქტობრივი შეცდომა იყო მან გამოაცხადა, რომ საქართველო არის დემოკრატიული ქვეყანა, რაც არ გახლავთ სწორი, იმიტომ რომ მათთვის ასე მისაღები ორგანიზაციაც კი, როგორც არის Freedom House-ი 2012 წლის და 11 წლის შეფასებაში და შეფასება გაგზავნილია და ანგარიში მომზადებულია ბატონი დავით აფრაზიძის მიერ, პატიოსნად წერს, რომ ეს არის ჰიბრიდული რეჟიმი.